ეთერში ახალი 12-ზე და 24-ში მიმდინარე მოვლენები. სირიის საზღვართან ახლოს ჩამოვარდნილი თურქული სამხედრო თვითმფრინავის ნაწილების ძებნა გრძელდება. F4 ტიპის გამანადრულებელი სირიის შეერეღებულმა ძალებმა ჩამოვარდეს. ინციდენტის დროს პილოტებმა კატაპულტირება მოასწრეს მომხდარის რამო ოფიციალური ანკარა საპასუხო ზომების მიღებით დაიმუქრა. თვითმფრინავის ჩამორდების გამო დამასკო ბოდის სიხდის ასეთის მთავრობის განცხადებით გამანადრულებელი სირიის საჰაერო სივრცეში დაბალ სიმაღლეზე მიფრინავდა. ეგვიპტეში გამომავალი გაზეთის აჰრამის ცნობით არჩევნებში აჰმედ შაფიკმა გაიმარჯვა და ხმების თითქმის 51% მიიღო. გამოცემის ინფორმაციით საარჩევნო კომისია მუბარაქის მთავრობის პრემიერ-მინისტრს გამარჯვებულად გამოაცხადებს. შაფიკის მეტოქე პარტია მუსლიმანი ძმების კანდიდატი თავს პრეზიდენტად მიიჩნევს და ეგვიპტელებს ხმების დაცვისკენ მოუწოდებს. მოჰამედ მორსი რევოლუციურ სცენარს არ გამორიცხავს, რასაც ეგვიპტის სამხედრო საბჭო კატეგორიულად ეწინააღმდეგება. პარაგვაის პრეზიდენტს პარლამენტმა იმპიჩმენტი მოუწყო. ყოფილმა ეპისკოპოსმა ფერნანდო ლუგომ გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა. პრეზიდენტი დამნაშავედ პოლიციასა და ფერერებს შორის მომხდარი შეტაკების გამოცდას დაპირისპირებას 17 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. იმპიჩმენტის შემდეგ პრეზიდენტის თანამდებობა ვიცე-პრეზიდენტმა დაიკავა. მომხდარ სამხრეთ ამერიკის სახელმწიფოების ნაწილი გადატრიალება დაფასებს. ასასა 16 წლის შემდეგ ჯორჯ ვაშინგტონის კუთვნილი ამერიკის კონსტიტუციის ზუსტი ასლი მუზეუმს უბრუნდება ნიუ-იორკში. ტრისტის აუქციონზე პირველი პრეზიდენტის დოკუმენტები, ანოტაციები კონსტიტუციიდან, კონგრესის აქტები და უფლებათა კანონი თითქმის 10 მილიონ დოლარად გაიყიდა. $9,226,500. აუქციონი დასრულდა. პირველი პრეზიდენტის დოკუმენტები მაუნტ ვერნონის ქალთა ასოციაციამ შეიძინა. არასამთავრობო ორგანიზაცია არაკომერციულ საქმიანობას ეწევა და ვირჯინიაში ჯორჯ ვაშინგტონის მამულს 1958 წლიდან განაგებს. ასოციაციის გადაწყვეტილებით დოკუმენტები მუზეუმს დაუბრუნდება. აღტაცებულები ვართ. ეს წიგნი ჯორჯ ვაშინგტონს ეკუთვნოდა და ახლა მის სახლში, მაუნტ ვერნონში ბრუნდება. დოკუმენტებს ბიბლიოთეკაში შევინახავთ. ჩვენ შესანიშნავი დონორები ყვავს ისინი. ამერიკის პატრიოტები არიან და ძალიან ვამაყობ. ჯორჯ ვაშინგტონის კუთვნილი უნიკალური კრებული კონგრესის მიღებულ კანონებს, კონსტიტუციის პირველ ათთავს, სიტყვისა და გამოხატვის, პრესისა და რელიგიის თავისუფლების შესახებ მუხლებს მოიცავს. ციგნი სპეციალურად პრეზიდენტისთვის 1799 წელს დაიბეჭდა. კრებული 1856 წლამდე ვაშინგტონის მამულში ინახებოდა. შემდეგ აუქციონზე გაიყიდა და 2012 წლამდე კოლექციონერების ხელში აღმოჩნდა. ეს ციგნი კიდევ ერთხელ შეგვახსენებს ჩვენს გამოცდილებას, ჩვენს ისტორიას, რომელსაც ამერიკა ჰქვია. მისი შექმნა უნიკალურ ისტორიას უკავშირდება. ასეთი მაღალი ფასითაც დამტკიცდა, რომ ეს წარსული ხალხისთვის ძალიან ძვირფასია. ექსპერტების განცხადებით 223 წლის წინ შექმნილი ციგნი თითქმის იდეალურ მდგომარეობაშია. აუქციონის დაწყების წინ დოკუმენტების მაქსიმუმ 3 მილიონ დოლარად გაყიდვას ვარაუდობდნენ, თუმცა უნიკალური კრებული სამჯერ მაღალ ფასში გაიყიდა.